საღამოშვიდობის ეთერშია ფოკუსი. დღის მთავარ ამბებს ტაბულას გუნდთან ერთად ირაკლი კიკნაველიძე წარმოგიდგენთ. საქართველოს ყოფილი პრემიერმინისტრი ბიძინა ივანიშვილი ეროვნული ბანკის პრეზიდენტს კიდევ ერთხელ ესხმის თავს. ამჯერად ივანიშვილი ამბობს, რომ მას საერთაშორისო სავალუტო ფონდის წარმომადგენელმა პირად შეხვედრაზე სთხოვა გიორგი ქადაგიძე არ დაეჭირათ, რაც მან გაითვალისწინა. ივანიშვილის თქმით, სწორედ ამის შემდეგ შეაჩერა პროკურატურაში ქართულ ბანკთან დაკავშირებული განცხადების მსვლელობა, რადგან ეს საკითხი პირად იყო და ამის გაკეთება შეეძლო. გუშინ გადაცემა 2030-ში მთავარი პროკურორის მოადგილემ ირაკლი შოთაძემ თქვა, რომ რამდენიმე მათ შორის ქართულ ბანკის საკითხზე გიორგი ქადაგიძეს დაკითხავენ, როდესაც ამის საჭიროება დადგება. ბიძინა ივანიშვილი დღეს ამბობს, რომ როგორც ჩანს, ეროვნული ბანკის პრეზიდენტს დარღვევები კიდევ აქვს, მაგრამ ამას დამტკიცება სჭირდება. IMF-ის წარმომადგენელთა შეხვედრაზე, რომელიც ივანიშვილმა გაიხსენა, კომენტარი ფინანსთან მინისტრმაც გააკეთა. საერთაშორისო სავალუტო ფონდის წარმომადგენელი იყო, თქვათ, და თქვა პირად შეხვედრაში და მე მართლაც გავითვალისწინე და ვთქარი, რომ ის რაც პირადია და პირად იყო ამ დროს ქართულ ბანკი და ქართულ ბანკზე მას იცოდნენ მართლაც, რომ მან კანონი დაარღვია და რომ ის დასაჭერია. ისე კი არ უთქვია, რომ ის დასაჭერი არაა. ჩვენ ვიცით, რომ ის დასაჭერია, იქნებ აბადიოთ. მეც ვუთხარი, რომ მას პირადულია, მე შემიძლია ეს გავაკეთო და მართლაც პროკურატურიდან განცხადებაც ჯავახიშვილი ძალიან განაცხადა, მე შევაჩერე განცხადების სულელობა, მაგრამ საერთო საქმეები და მე მასაც განუმარტე, ვინც მთხოვა, ქადაგიძესაც შევთხოვე იმის შემდგომ და განუმარტე, რომ მაგრამ თუ მას სახელმწიფო წინაშე აქვს აი მე დარღვა ჩადენილი, რა თქმა უნდა, მე ვერცერთნაირად კაცს ვერ დავაფარე. პირადულზე მე მოახერხე მაშინ და მართლაც გავაჭანურე, როგორც ჩანს, მას აქვს კიდევ დარღვევები, თუმცა ამ დარღვევებს დამტკიცება ჭირდება და ეს სასამართლომ უნდა გადაწყვიტოს. მე ვიცი ზუსტად ის, რაც ბატონმა ბიძინამ განაცხადა. ჩვენ მქონდა შეხვედრა, ბატონ ბიძინა მაშინ პრემიერმინისტრი გახლდათ სავალუტო ფონდის მისიასთან, მე როგორც ფინანსთა მინისტრი ვესწრებოდი და შეხვედრის შემდეგ სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელმა ითხოვა, ასე ვთქვათ, პირისპირ დარჩენილიყო პრემიერმინისტრთან. და შემდეგ ბატონო ბიძინამ თქვა, რომ სწორედ ამ საკითხზე იყო საუბარი. ბატონო ბიძინამ ბრძანა, რომ ეს როცა საქმე ეხებოდა მის პირადს, მან დააყენა, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივი პირადზე წინ. საქართველოს ყოფილმა პრემიერმა დღეს ქვეყნის ყოფილ პრეზიდენტზეც ისაუბრა. ბიძინა ივანიშვილი თვლის, რომ მიხეილ სააკაშვილი გაკოტრებული პოლიტიკოსია და მან შალონა თელაშვილს გადააჭარბა. სააკაშვილის განცხადებებს ქართულ ბანკთან დაკავშირებით კი ივანიშვილი არასერიოზულს უწოდებს. რაც შეეხება საქართველოს ხელისუფლების ყოფილი მაღალჩინოსნების დანიშნვებს უკრაინაში, ივანიშვილი თვლის, რომ ეს პრობლემა არ არის და მათ შეუძლიათ იმუშაონ, თუ სამსახურს მისცემენ. ქართული მართსაჯულების სისტემამ კი ის გააკეთა, რაც შეეძლო. მიხეილ სააკაშვილი უკრაინაში ოდესის გუბერნატორია ნატურად რამდენიმე დღის წინ დაინიშნა. ჩემი კონება ჩემს ქვეყანას ეკუთვნის. მე რამდენჯერ მე განაცხადე, რომ მინიმუმ 90%-ს ჩემი ხარჯების მე საერთო საზოგადოებისთვის ხარჯებს ვეწევი, ესევე მაქვს ნათქვამი ჩემს დარჩენილ ქონებაზე. ახლა სააკაშვილის განცხადებები ახლა ბოლომ ნახე. ნუ იმდენად არასერიოზულია, რომ თითქოს ქართულ ბანკში გადავიდა მთელი სახელმწიფო ანგარიშები, რომ დაახლოებით იმდენივე ფული ვიშოვნე პრივატიზაციიდან. Ну ага, гай, гай, განმეორებაც მე მგონი სასაცილოა. რა, საერთოდ მოწყვეტილია რეალობას ეს კაცი, რასაც უნდა იმას ამბობს. პოლიტიკოსი, რომელიც ესე არ უფრთხილდება საკუთარ გამონათქვამს და რასაც საუბრობს, ის ნათელაშვილის ტოლფასი გახდა და გახდა სააკაშვილი, მე მგონი, და შეიძლება ნათელაშვილის ნაცვლად ეს ეტალონად გამოიყენოს მომავალში უპასუხისგებლო და აბსოლუტურად უარგუმენტო განცხადებებისთვის. ბიუჯეტის სეკვესტრირებული ვარიანტი ფინანსთა მინისტრმა მთავრობას უახლოეს ერთ კვირაში უნდა წარუდგინოს. ეს ვადა ნოდარხადურს დღეს პრემიერმა ღარიბაშვილმა განუსაზღვრა. ჯერჯერობით უცნობია, რა მიმართულებით შემცირდება ხარჯები. ხელისუფლება ეცდება, რომ ეს არ შეეხოს სოციალურ ან ინფრასტრუქტურულ ხარჯებს. ფინანსთა მინისტრი თავის მხრივ ბიუჯეტის კორექტირების პროცესის სირთულეებზე საუბრობს. საქართველოს პრემიერმინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა ფინანსთა მინისტრს ნოდარ ხადრუს დაავალა ბიუჯეტის სეკვესტრირებული ვარიანტი 10 ივნისამდე წარუდგინოს. მთავრობის წევრები ჯერ არ საუბრობენ კონკრეტულად რომელი მიმართულებით შემცირდება ხარჯები. მას შემდეგ, რაც ბიუჯეტის კორექტირება გახდა საჭირო, მთავრობის წევრები მუდმივად ხაზს უსვამენ, რომ არ შემცირდება სოციალური და ინფრასტრუქტურული ხარჯები. ფინანსთა მინისტრმა ნოდარ ხადრუმა დღეს მთავრობის ხდომაზე დაიჩივლა, რომ ბიუჯეტის კორექტირებაზე მუშაობა ძალიან რთული პროცესია, იმიტომ რომ კოლეგები პირიქით გაზრდას ითხოვენ. პრემიერი კი თვლის, რომ მთავრობა ახალ რეალობას უნდა მოერგოს და რაც აქვთ სამინისტროებმა ის უნდა დახარჯონ. შესრულებას ვის აქვს პრობლემა? ან ტენდენცია როგორია? მე გითხარი, ჩარშანდელთან შედარებით არის აშკარა გაუმჯობესება და სერიოზული გაუმჯობესება. ჩარშანდელს არ უნდა შევადაროთ. მოგახსენებთ, ესე იგი, ვარლის მიხედვით, თვეების მიხედვით უნდა მიყვეთ? კი ბატონო. რომელი სამინისტრო არასრულებს? ან ვერ არასრულებს? ფინანსთა სამინისტრო შესრულება აქვს 6 თვის გეგმასთან 85%. თუმცა ეს არის იმის ბრალი, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, IBRD-ზე დავხარჯეთ თანხები, მათ შორის კაპიტალური.
ეკონომიკის სამინისტროს აქვს 87%-იანი შესრულება 5 თვეში 6 თვეში. ინფრასტრუქტურის სამინისტროს 70%-იანი შესრულება აქვს 6 თვეში 5 თვეში მონაცემები. იუს ბატონ ივნისი კომისარმა გააკეთეთ მაშინ. ბატონო და წარმოვიდგინეთ ინფორმაცია დეტალურად რომელი რაიონი ვერიცხებს ხარჯს და მიიღეთ რაღაც ზომები. ბატონო ირაკლი, დღეს საღამოს გვექნება უკვე ისეთი ინფორმაცია. ნახეთ, ვინ გარ გამოვიდეს რაიონებს, ვინ ვერიცხებს ნახეთ. ასეთი ინფორმაცია გვექნება რეგიონების მიხედვით და თქვენს შესაბამის სამსახურს. ესება ყველა სამინისტროს. კაპიტალურ ხარჯებს მიაქციეთ ყურადღება ყველა მოსულებს. ძალიან რთული პროცესია, იმიტომ რომ კოლეგებისგან არის მოთხოვნა პირიქით გაზრდაზე, თუმცა 10 ივნისამდე, 10 ივნისამდე წარმოვიდგინეთ საბოლოო ვარ. თქვენ ვერ გაიხსენებთ ვერც ერთ ჩემს განცხადებას, სადაც მე არ ვამბობდი რომ არ არის საჭირო კორექტირება. ყოველთვის ამაზე იყო საუბარი, თარობა რეალურად უკვე ნაკლებს ხარჯავდა დღემდეც, ფინანსთა სამინისტრო ამის კონტროლს ახორციელებდა, თუმცა ოფიციალურად თვითონ ბიუჯეტის პროექტის წარმოდგენა უკვე შეკვეცილი ვარიანტის მოხდება 2%-იან რეალურ ზრდაზე გათვლით. ეს იმას ნიშნავს, რომ რეალურად გაიზრდება ეკონომიკა 2%. როგორც კი შეიქმნა ქვეყანაში პრობლემები, იმის მერე მიდის ამაზე საუბარი, უბრალოდ ეს რთული პროცესია. და თანაც რაც მთავარია, უნდა პროცესს მიადევნო პატარა თვალი და ამისთვის ფინანსთა მინისტრო ემზადებოდა უკვე კარგახანია და ჩვენთან მიდიოდა მსჯელობა ამის თაობაზე. ინფრასტრუქტურულ პროექტებს ეს არ შეეხება. 10 ივნისამდე მოგაცდეთ ინფორმაციას, ერთი რამე რა ზუსტად შემიძლია გითხრათ, არის ის, რომ არც ერთი თეთრი თავდაცვის ბიუჯეტის პროგრამულ ნაწილს არ მოაკლდება და თუ კი იყო იქ გათვალისწინებული რამე, მაგალითად რბილი ავეჯის შესაძენად, რა თქმა უნდა ამას აღარ მიიღებთ. საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლები ქამრების შემოჭერის პოლიტიკაზე საუბრობენ და ხაზს უსვამენ, რომ დაზოგვა არ უნდა შეეხოს ჯანდაცვის სფეროსა და სხვა სოციალურ მიმართულებებს. საპარლამენტო უმცირესობაში კი დიდი ხანია ამბობენ, რომ სეკვესტრი გარდაუვალი იქნებოდა. ზურაბ მელიქიშვილი თვლის, რომ სეკვესტრი მინიმუმ 300 მილიონით უნდა მოხდეს. მე არ ვიცი მთავრობის პოზიცია, ჩვენ უბრალოდ მისი პრეროგატივაა და ჩვენ უნდა განვიხილოთ, მაგრამ ალბათ მაინც უფრო ქამრების ახლომახლოში უნდა მოხდეს მისი, ალბათ ვიდრე ბალერინების დონეზე არ დავად უბრალოდ რა. მაგრამ ძირითადად რა თქმა უნდა უნდა შეეხოს ჯანდაცვას, სოციალურ სფეროს, მაქსიმალურად არ შეეხოს ინფრასტრუქტურულ პროექტებს. მე ნამდვილად არ ვიცი თქვათ რა მიმართულებით შეიძლება გაკეთდეს თქვათ ფარჯების ჩაჭრა. ერთი ეს ვიცი, რაც თქვათ ღიად განცხადდა, რომ ეს არ იქნება ინფრასტრუქტურული პროექტები, არ იქნება სოციალური პროექტები და ახლა ბუნებრივი აქედან გამომდინარე ინტერესის პელოდები თქვათ დამიმართულებით თულია, რომ არ იყიდე რეზერვები, გარკვეული რეზერვები აქამდეც იყო გამოყენებული თქვათ ადმინისტრაციული ხარჯების მიმართულებით, რამდენად არის აქ თქვათ რეზერვები კიდევ ადმინისტრაციულ ხარჯებში, ალბათ ამასაც წარმოადგენენ თუ ამას, რასაც ფინანსთა სამინისტრო და უშუალოდ თავრობა უწოდებენ კორექტირებას, ეს არის სეკვესტრი სამწუხაროდ, ეს არის შევარდნადის პერიოდში დაბრუნება, ეკონომიკური ზრდის შემცირება 5%-დან 2%-ამდე, ეს ნიშნავს მინიმუმ 300 მილიონი ბიუჯეტის შეკვეცას, ეს ნიშნავს მთელი რიგი პროგრამების შეკვეცას, რაც არის სამწუხარო. ის რაც ბიუჯეტს წირს ამის გულისთვის, ბატონი, ხადურეც და სხვა ადამიანებიც, მე ფიქრობ პასუხს უნდა აგებდნენ ქვეყნის ფინანსის საზოგადოების და პარლამენტის წინაშე. უამრავი პროგრამა შეიძლება შეიკვეცოს. ახლა მესმის ხან ქალბატონი ხედა შელიძეს ხან სხვა მინისტრების გარო ჩვენი პროგრამები არ შეიკვეცება. აბა რომელი პროგრამა უნდა შეიკვეცოს? საერთოდ უნდა რას უნდა დავაკლოთ ჩვენ 500 და 800 მილიონ ლარამდე და დაახლოებით ამდენი შეიძლება დააკლდეს სახელმწიფო ბიუჯეტს. აი რომელ მიმართულებებს დააკლდება, მე ძალიან მაინტერესებს. დღეს მთავრობის ხდომაზე პრემიერმა თქვა, რომ აღარ გამოუყონ თანხები იმ რაიონებს, რომლებიც ამ თანხებს ვერ ითვისებენ. ხელისუფლების ეკონომიკური გუნდის წარმომადგენლებმა და ბიზნეს ომბუდსმენმა დღეს ეროვნული ბანკიდან საბანკო ზედამხედველობის სამსახურის გამოყოფის შესახებ კომერციული ბანკების წარმომადგენლებთან შეხვედრა გამართეს. ამ საკამათო ინიციატივას, როგორც დღეს გაერკვა, ბიძინა ივანიშვილიც ემხრობა. დღევანდელ შეხვედრაზე არ იყვნენ ეროვნული ბანკის წარმომადგენლები. დღეს საქართველოს ფინანსთა მინისტრმა, ბიზნეს ომბუდსმენმა და პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტისა და საბიუჯეტო საფინანსო კომიტეტის თავმჯდომარეებმა კომერციული ბანკის წარმომადგენლებთან ეროვნული ბანკიდან საბანკო ზედამხედველობის სამსახურის გამოყოფის შესახებ გამართეს შეხვედრა. უმრავლესობაში მიაჩნიათ, რომ ეს ცვლილება დადებითად აისახება როგორც კომერციულ ბანკებზე, ისე მოსახლეობაზე.
საკმაოდ კონსტრუქციული საუბარი მიმდინარეობს, არის ასთა გასვლა გამოსვლა და რაც ყველაზე მთავარია და რაც კანონ პროექტის ავტორებმა თქვეს, რომ პროცესი გაგრძელდება ყველა ეტაპზე კანონ პროექტის მიღებამდე და გადაწყვეტილება შემდეგ იქნება მიღებული. ჩვენ ვაპირებდით განსაკუთრებით პირველი მოსმენის შემდეგ ბიზნეს სექტორთან, მათ შორის ბანკირებთან შეხვედრას, თუმცა ბიზნეს ომბუდსმენის თხოვნით ეს შეხვედრა დავაჩქარეთ და პირველი მოსმენის წინ აკეთებთ ავტორები საბანკო სექტორის წარმომადგენლებთ. ბიზნეს ომბუდსმენი გიორგი გახარიაკი არ აკონკრეტებს, თუ რაში მდგომარეობს ახალი მოდელის უპირატესობა და ამბობს, რომ მისთვის მისაღებია ის მოდელი, სადაც ბიზნესი თავს კომფორტულად იგრძნობს. ბიზნესის მხრიდან საკითხი იყო დაყენებული, ძირითადი აქცენტი გაკეთებული იყო ფორმაზე და ჩვენ შევეცადეთ ეს, ასე ვთქვათ, ამ საკანონმდებლო ცვლილებაზე მუშაობის ფორმა შევიტანოთ გარკვეული ცვლილებები, რომ ბიზნესის და კონკრეტულად სექტორის ჩართულობა პროცესში იყოს მაქსიმალური. დღესვე ეროვნული ბანკიდან საბანკო ზედამხედველობის გამოყოფის შესახებ კომენტარი საქართველოს ექსპრემიერმა ბიძინა ივანიშვილმაც გააკეთა. მისი თქმით, ეს ცვლილება ბანკებზე დადებითად დაისახება. ქადაგიძე, რომელიც გახლდათ ამ კომერციული ბანკების ზედამხედველობის სააგენტოს სამსახურის უფროსი, როდესაც ეროვნული ბანკში გადაიყვანეს, თან მიაყოლეს ესეც და მიაბეს ამერთ კაცს. აი ეს მოხდა, თორემ თვითონ საქართველოსიც ეს სამსახური ძალკი არსებობდა. თანაც აქ ბევრი კითხვის ნიშნებია, თუ ესე გნებავთ. და ბევრი კითხვის ნიშნებია საერთოდ ქმედებებზე. მტკიცებულებსაც ალბათ მოვიპოვებთ უფრო მეტს. დღეს გამართულ შეხვედრას ეროვნული ბანკის წარმომადგენლები არ ესწრებოდნენ, სანამ საბანკო ზედამხედველობის ეროვნული ბანკიდან გამოყოფის და ახალი რეგულატორის შექმნის გადაწყვეტილება გახმაურდებოდა საქართველოს ენერგეტიკის მინისტრმა კახაკალაძემ 2030-დან საუბარში განაცხადა, რომ კომერციული ბანკების გარიგებები, რომლებიც დღევანდელი კანონმდებლობით კომერციულ საიდუმლობას წარმოადგენს, მთავრობისთვის დახურულია და ბანკებს შორის დადებული გარიგებები ბევრი ეჭვის გამოთქმის საშუალებას იძლევა. საქართველოს მთავრობა საგადასახადო სისტემის ლიბერალიზაციას გეგმავს, რაც მიზნად ეროვნული ვალუტის გამყარებას და ქვეყანაში ბიზნეს აქტივობის ზრდას ისახავს. ფინანსთა მინისტრის თქმით, დღეისთვის განიხილება რამდენიმე გეგმა, რომლის მიხედვითაც მოხდება სისტემის ლიბერალიზაცია. მათ შორის არის ეგრეთ წოდებული ესტონური მოდელიც, რომელიც მოგების გადასახადის სრულ განულებას ითვალისწინებს. ხადურის თქმით, კონსულტაციები ესტონურ მხარესთან მიმდინარეობს. პარლამენტში ასევე შესულია დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის თავმჯდომარის ზურაბ ტყემალაძის კანონპროექტი, რომელიც რეინვესტირებული მოგების დაბეგვრისაგან გათავისუფლებას ისახავს მიზნად. რაც შეეხება მოგების გადასახადს, მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ მუშაობთ ესტონურ ვარიანტზე, ჩართულია ჩვენი საელჩო ესტონეთში, ჩემი მოადგილე, რომელიც ძალიან აქტიურად მუშაობს და ჩვენ ძალიან დიდ დახმარებას გვიწევს ესტონეთის ფინანსთა სამინისტრო. ეტაპობრივ შემცირებაზე არ არის ზოგადად, მე ვთქვი, რომ დღეს სექტემბრისათვის ჩვენ წარმოადგენთ, ასე ვთქვათ, საგზაო რუკას, თუ როგორ რა მიმართულებით წავალთ. საქართველოს პრემიერმინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით, საერთაშორისო მოგზაურთა რაოდენობის კუთხით 2.5 წელიწადში ჩვენ მივიღეთ იმაზე უკეთესი შედეგი, ვიდრე ეს იყო განვლილი 7 წლის განმავლობაში. ეკონომიკის მინისტრმა კი ხაზი გაუსვა, რომ დღეს უკვე თვალითაც იგრძნობა, რომ ძალიან არის გაზრდილი ვიზიტორთა რაოდენობა. საქართველოში იანვარ-მაისის პერიოდში სულ 1,830,000 უცხოელი ვიზიტორი შემოვიდა, რაც გასული წლის მონაცემებს მხოლოდ 2% აღემატება. 2014 წელს იანვარ-მაისში საქართველოში შემოსული ვიზიტორების რაოდენობის ზრდის ტემპი 5% იყო. წელს კი ვიზიტორთა რაოდენობა 2.5-ჯერ უფრო დაბალი ტემპით, 2%-ით გაიზარდა. ტურიზმი გასული წლების განმავლობაში შედარებით მაღალი ზრდით გამოირჩეოდა. 2011 წელს იანვარ-მაისის პერიოდში ვიზიტორთა რაოდენობის ზრდა 43% იყო, 2012 წელს ზრდამ 48%-ს მიაღწია, 2013 წელს ვიზიტორთა ნაკადი 31%-ით გაიზარდა, 2014 წელს ზრდა 6-ჯერ შემცირდა და 5%-ზე ჩამოვიდა. საერთაშორისო მოგზაურობის რაოდენობა 2012 წლის ოქტომბრიდან 2015 წლის აპრილის ჩათვლით შეადგინა 13,500,000 კაცი. ანუ ეს არის 2.5-ჯერ ჩვენ მივიღეთ იმას უკეთ შედეგი, ვიდრე იყო განვლილი 7 წლის განმავლობაში. ეს საკმაოდ ესეთი ძალიან ძლიერი სიგნალია და აქ ჩვენ ვხედავთ ძალიან დიდ პოზიტივს. 9 მიზნობრივ ბაზარზე ჩატარდა სპეციალური სარეკლამო კამპანია. ამას გარდა 200-ზე მეტი საერთაშორისო ცნობილი სააგენტოს წარმომადგენელი ჟურნალისტი იქნა ჩამოყვანილი საქართველოში, რის შედეგადაც ჩვენ ფაქტიურად, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენს მეზობელ ქვეყნებში ჯერჯერობით ეკონომიკური სიტუაცია მნიშვნელოვნად არ შეცვლილა, მივიღეთ რეალურად გარდატეხა ვიზიტორთა რაოდენობაში
14.7%-ით. ეს რა თქმა უნდა თვალითაც იგრძნობა. აფხულის განმავლობაში მოგეხსენებათ, რომ იგეგმება სპეციალური პროგრამა, რომელიც კულტურის სამინისტროსთან ერთად იქნა შემუშავებული, რომელიც სპეციალური ესე იგი კონცერტების და სხვადასხვა ცნობილი შემსრულებლების ჩამოყვანას ითვალისწინებს, როგორც ბათუმში, ასევე თბილისში, რაც თავის მხრივ კიდევ გამოიღებს შედეგს და ეს ზაფხულის სეზონი ფიქრობთ, რომ ძალიან წარმატებული უნდა იყოს. ფოკუსი რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებათ. ფოკუსი ბრუნდება პირდაპირ ეთერში. საქართველოს პრემიერმინისტრი მაყოფილია პროკურატურაში შექმნილი ახალი დეპარტამენტის მუშაობით, რომელიც ყოფილი ხელისუფლების დროს ჩავორთმეული ქონების საქმეებს განიხილავს. თუმცა ღარიბაშვილმა დღეს ისიც აღნიშნა, რომ ჩავორთმეული ქონება ყველა დაზარალებულს ვერ დაუბრუნდება. მსგავსი განცხადება გააკეთა ქვეყნის ექს-პრემიერმაც ბიძინა ივანიშვილმა. სამართლიანობის სრულფასოვანი აღდგენა ალბათ ვერ მოხდება. ეს განცხადება გააკეთა საქართველოს ყოფილმა პრემიერმინისტრმა პროკურატურაში შექმნილი ახალი დეპარტამენტის კომენტირებისას. ბიძინა ივანიშვილის განცხადებით რაღაც გაუგებრობები დარჩება და ამას ვერ ავცდებით. ძალიან გაჭიანურდა, საზოგადოებაც გადაიღალა, მე მგონი იმდენად გაჭიანურდა, მაგრამ გარწმუნდით, რომ მე საქმის კურსში ვარ, ამიტომ დასაწყისში მეც აქტიურობდი ამ პროცესების დალაგებაში. პროკურატურამ ბევრი იმუშავა, იქ სასამართლოს მოუწევს კიდევ ბევრი საქმეების გადახედვა და გადასინჯვა. ძალიან სწრაფად დაუბრუნდება ბევრს, რაც მთავრობას უკვე გააჩნია მანქანების სახით თუ სხვა მატერიალური ქონების სახით, რომელიც მთავრობის მფლობელობაშია. სხვა დანარჩენი, ვთქვათ, წლების განმავლობაში ბიუჯეტს მე ბევრჯერ მიმიღია მონაწილეობა ამ პროცესებში, ბიუჯეტს აქვს წარმოდგენა ამაზე, როგორ უნდა მოხდეს. არ არის გამორიცხული, თქვათ, უფრო ძვირფასი ქონებების ობლიგაციების დონეზე და რამდენიმე წლის განმავლობაშიც გაიწეროს გადახდა. სრულფასოვანი და იდეალური ალბათ აღდგენა სამართლიანობის ვერ მოხდება, მაგრამ მოხდება ძალიან დიდი ნაწილის. რაღაც გაუგებრობები ამას ვერ ავცდებით, დარჩება, უკმაყოფილებების ალბათ დარჩება. განცხადება იმის შესახებ, რომ ყოფილი ხელისუფლების დროს ჩამორთმეული ქონება ყველა დაზარალებულს ვერ დაუბრუნდება, საქართველოს მოქმედმა პრემიერმინისტრმა დღეს მთავრობის სხდომაზე გააკეთა. ირაკლი ღარიბაშვილმა ასევე აღნიშნა, რომ პროკურატურაში შექმნილი ახალი დეპარტამენტი აქტიურად მუშაობს. დღეს უკვე ჩვენ დავიწყებთ ეტაპობრივად ამ დაბრუნების საკითხების განხილვას და გადავწყვიტავთ. რა თქმა უნდა, ეს ვერ შეეხება წლების განმავლობაში ჩვენი წინამორბედი ხელისუფლების მიერ ყველა დაზარალებულს. თუმცა პროცესი არ დაწყებული, მნიშვნელოვანი არის, რომ უკვე ეს გახდეს ხელშესახები ამ დაზარალებულ მოსახლეობისთვის და მაქსიმუმად უნდა დავაჩქაროთ ეს პროცესი. რა თქმა უნდა, სამართლიანობის აღდგენის მიმართულებით ჩვენ უნდა გავაქტიურდეთ და ეს კარგი არის, რომ პროკურატურაში შექმნილი ახალი დეპარტამენტი მუშაობს აქტიურად. ეკონომიკის სამინისტროთა ჩართული არის და ზოგადად მთავრობასთან გვაქვს კონსულტაციები. ქონების დაბრუნების შესახებ ირაკლი ღარიბაშვილმა მოგვიანებითაც გააკეთა კომენტარი, თუმცა ამჯერად აღნიშნა, რომ უკანონოდ ჩამორთმეული ქონების დაბრუნების პროცესი გაგრძელდება და დასრულდება. ეს პროცესი გაგრძელდება, რა თქმა უნდა, ინტენსიურად. ჩვენ მაქსიმალურად უნდა გონივრულად შევისავთ თითოეული საკითხი. არ შეიძლება ასე ვთქვათ, ერთიანი მიდგომა გავავრცელოთ ყველაზე. ამას შეიძლება ინდივიდუალურ რეჟიმში გავდო. ინდივიდუალურ დონეზე უნდა იქნას შესაძლო თითოეულ საკითხი და შესაბამისი გადაწყვეტილების მიღება სახელმწიფოს მხრიდან. ეს არის პროცესი, რომელიც გაგრძელდება და დასრულდება. რა თქმა უნდა, ეს ერთ დღეში და ორ დღეში ვერ მოხდება, ამ შედება ვადა. რგული პერიოდი შედება ამის დასრულებას. საპარლამენტო უმრავლესობაშიც აცხადებენ, რომ ყველას ქონებას ვერ დაუბრუნებენ, რადგან თუ ეს ქონება უკვე კეთილ სინდისიერ მფლობელს ეკუთვნის, მას ვერ წაართმევენ. თავისუფალი დემოკრატების წევრი გია ცაგარეიშვილი კი პრემიერ ღარიბაშვილს ახსენებს, რომ ის და მისი თანაგუნდელები ხელისუფლებაში ნაციონალური მოძრაობის დროს დაზარალებული ადამიანების ხმებით მოვიდნენ. ჩვენ ისედაც ხვდებოდით, რომ აი ამ ფორმით, რა სამართლის ფორმასაც ახლა ჩვენ პოულობთ, ყველას ვერ დაუბრუნებდით ქონებას, იმიტომ რომ თუ კეთილსინდისიანი ფლობელი არსებობს, ახლა ჩვენ ვერ გადავდივართ კერძო ურთიერთობის სფეროში. აი იმაზე ვერ ვახდენთ ზეგავლენას, იმიტომ რომ მაშინ საკუთრების უფლებას ფუნდამენტურად უნდა შეეხო რა. თუ გაჩნდა კერძო მესაკუთრე, რომელიც არის კეთილსინდისიანი ფლობელი, იმას ქონებას ჩვენ ვერ წავართმევთ. მინდა ბჭყალებში მიულოცო საქართველოს თავრობამ, თავრობას მან მოახერხა და სამ წელიწადში 4 მანქანა დააბრუნა, მხოლოდ
თუ ამ ტემპით მივლით ჩვენ დააუბრუნებ სადაც 7 მანქანას და ეს იქნება ღარიბაშვილის დიდი წარმატება, მაგრამ მე მინდა ბატონ ღარიბაშვილს შევახსენო, რომ ის და მისი მეგობრები ახლა ჩემი ყოფილი თანამებრძოლები იმიტომ არიან თავრობის წევრები, რომ უფლება ჩამორთმეული, შეურაცხყოფილი მანქანები და ბინებწართმეული ბიზნესებს ახეული ადამიანების ხმებით გამოიმარჯვოს მათ არჩევნებში. ხო, საქმე გვაქვს მოქალაქის უფლების დაცვასთან, ეს უფლების დარღვევასთან, ეს უფლება უნდა აღსდგეს მყისიერად და ამას არც 3 წელი ჭირდება და არც რაღაც სპეციალური დეპარტამენტების გამოგონება. ამას ჭირდება მუშაობა. სამწუხაროდ პროკურატურა დაკავებულია პოლიტიკური დევნით, დაკავებულია შერჩევითი სამართლით, დაკავებულია პიარით და არ არის დაკავებული დღევანდელი კორუფციით, არ არის დაკავებული დღევანდელი დანაშაულის მოსმობით. საგიტხ გამოეხმაურა საქართველოს სახალხო დამცველიც. უჩან ანუაშვილის თქმით, პროცესის დაწყება მისასალმებელია, თუმცა სახელმწიფომ უნდა შეიმუშაოს კონკრეტული მოდელი. რომ დაიწყო ეს პროცესი, რა თქმა უნდა, მისასალმებელია და აუცილებლად ეს უნდა დაიწყოს. რა თქმა უნდა, უფრო მარტივი არის მოგვარდეს ის საკითხები, სადაც რეალურად სადაო ქონება ნაკლებად არის, ანუ სახელმწიფო საკუთრებაში არის გარკვეული ქონება. თუმცა მე ვფიქრობ, რომ პროცესი უნდა გაგრძელდეს და მაქსიმალურად ესეთი მოდელი უნდა შესთავაზოს უფლებაშენახულ მოქალაქეებს სახელმწიფომ, რომ ვინმე არიგზნოს თავი დაჩაგონ მდგომარეობაში. მთავარ პროკურატურაში ახალი დეპარტამენტი რამდენიმე თვის წინ შეიქმნა. დეპარტამენტი წინა ხელისუფლების დროს სამართალ წარმოების პროცესში ჩადენილ სავარაუდო დანაშაულების გამოძიებაზე მუშაობს. მთავარ პროკურატურაში გუშინ განაცხადეს, რომ სამართალ წარმოების პროცესში ჩადენილი დანაშაულის გამოძიების დეპარტამენტმა მოქალაქეებისთვის საჯარო მოხელეების მხრიდან ქონების იძულებით ჩამორთმევის 5 ფაქტზე გამოძიება დაასრულა. მოსამართლეები იუსტიციის სამინისტროს მიერ მომზადებულ კანონპროექტს აპროტესტებენ. მორიგმა შეხვედრა უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარესთან დღესაც ხმაურის ფონზე ჩაერა. მოსამართლეები კანონში საწანი ცვლილებების არაკონსტიტუციურობაზე საუბრობენ და კორუფციისა და ზეწოლის საფრთხეებს ხედავენ. უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის მორიგი შეხვედრა მოსამართლეებთან კამათის ფონზე წარიმართა. მოსამართლეების გარდა ნინო გვენეტაძეს საკუთარი მოადგილეც დაუპირისპირდა. შეხვედრაზე დღეს საერთო სასამართლოების შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს განიხილავდნენ. უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის მოადგილის მიხეილ ჩინჩალაძის თქმით, არსებობს საფრთხე, რომ საქართველოს საერთო სასამართლოებში კორუფცია გაჩნდეს. დაასახელეთ კონკრეტული გვარები, რაიონები, მოსამართლე და განიხილა ეს საფრთხეზე არამაკვირდებელი. აბა ნუ არის კონკრეტული ვიზებად ხელჭერა აპარატზე თანამშრომლებს ხო არის საფრთხე სასამართლოს შემოვიდეს კორუფცია. როგორ? თუ კონკრეტული ინფორმაცია გაინტერესებთ? დიახ, როგორ არ მაინტერესებს? მე ამას ამაზე პასუხი აღვდგენ. მე ჯერჯერ ვთქვა თქვენი მოადგილე, ჯერჯერ ესეთი თქვა შეხედა არ ყოფილა შეგიძლიათ რამდენიმე თქვა ადმინისტრაციული ფუნქციის მქონე მოსამართლესთან ჩორტე ჩვენ და დაულაპარაკოთ კონკრეტულ იმატომ აი კონფერენცია თანხმდები რომ ხდები მომაც და ამ საკითხებზე რასაც დაულაპარაკოთ მოვიდა თქვენამდე ვარებს ვერ დავასახელებ მაგრამ არის რაღაც კიდევ ერთხელ ამბობ გარემოებები არის რაღაც ნიშნები რომელიც მიუთითებს რომ სასამართლოში კორუფციის შემოსვლის საფრთხე ძალიან მაღალია აქამდე რაოდენ გასაოცარიც არ უნდა იყოს ესეთი თქვა კომუნიკაციის საშუალება მასთან აი ესე გარდა საჯარო შეხვედრებისა მიუხედავად ამისა, მისი მოადგილე ვარ ამ ქონიერ. მოსამართლეები დღეს იუსტიციის სამინისტროს მიერ მომზადებულ კანონპროექტს აპროტესტებდნენ, რომელიც სასამართლოს თავმჯდომარეების ვადამდე ადრე უფლებამოსილების შეწყვეტას ითვალისწინებს, რის შემდეგაც მოსამართლეები საკუთარ თავმჯდომარეს თვითონ აირჩევენ. საუბარია 25 რაიონული სასამართლოს თავმჯდომარეებზე. მოსამართლეები ამბობენ, რომ კანონში მსგავსი ცვლილება ანტიკონსტიტუციურია. უფლებამოსილება უწყდებათ სასამართლოს თავმჯდომარეებს. თქვენ ამას ეთანხმებით. მაინტერესებს თქვენი პოზიცია, რატომ ეთანხმებით ამას? არგუმენტირებული პოზიცია თუ შეიძლება? რატომ არის აუცილებელი მოქმედი თავმჯდომარეებისთვის ვადაზე ადრე უფლებამოსილების შეწყვეტა? მე თქვენს კოლეგებს, ანუ თქვენს მოსამართლებს ვაძლევ შანსს, ვაძლევ დემოკრატიის ქონოდან განხორციელების შესაძლებლობას, რომ მათ მიიღო გადაწყვეტილება, ვინ იყოს მათი თავმჯდომარე. მიყვირს რატომ ერთი და იგივე საკითხზე ამდენს რატომ საუბრობთ, რატომ ჯელოთ? სუხებთ ამ კითხვას. ერთი არის ეს. მე მოსამართლებს უპასუხებს. ეს არის ჩვენ მათთან ურთიერთობის ძალიან ღია და დემოკრატიული ფორმატი. თქვენ თუ შეწუხდებით ამ შეხვედრებით, შეგიძლიათ მონაწილეობა არ მიიღოთ. ეს რაოდენად ჩვენ არ უნდა შევფუთოთ დემოკრატიულობის მანტიაში კონსტრუქციულობის სახელი დავარქოთ, ეს არ არის კონსტრუქციული კანონპროექტი. ეს არის დრაკონული კანონი. მიწევს ისეთ რეჟიმში ურთიერთობა, როგორც პატარა ბავშვი მე-16 საუკუნეზე მყოფ დედას ელაპარაკება, რაც შეიძლება
გაგონწულად აღიქმნოდეს დაპირისპირების რეჟიმში. უფრო კორექტულად თუ შეიძლება და ამაზე მიდალი ხარჯები წინააღმდეგობებზე მიდალი ხარჯები საქმეზე გადავით ახლა. თავმჯდომარეს არ უნდა შეუწყდეთ უფრო აუცილებლად. ეს არის ჩემი მიღები აზრი და არ უნდა შეუწყდეთ იმ არგუმენტიდან გამომდინარე რომ ისინი ინსტიტუციებს უნდა უცხოთ მათი. პირველ რიგში აქ არგუმენტი მომის მე რომ მე რა თუ შეუწყდებათ კონსტიტუციის ამიმართებაში ამას პრობლემა არ არის, იმიტომ რომ ის მოსამართლედ რჩებაო. ეს ჩემთვის არ არის არგუმენტი რა დავაშავე რა სვაკეთებ არასწორად, ანუ ვაკეთებდი არასწორად ძველ დროს, რომ დღეს მიზღუდება ვადა. მიუღებელი რატო გავხდი ეს მაგვირებს დღეს? დღეს ჩემთვის სამშვენებლოა მითხარით. მე პირადი განცხადების საფუძველზე შემიზღუდავენ თუ კანონით შემიზღუდავენ? ეს უკავშირდება უფრო მეტი დამოუკიდებლობის და მეტი ინიციატივების მინიჭებას თვითონ იმ სასამართლოების მოსამართლეებისათვის, რომელიც სასამართლოშიც უნდა მოხდეს მოსამართლის არჩევა. დემოკრატია ვიწყებ, დემოკრატიული პრინციპების გატარებას ქვემოდან, ანუ თვითონ იმ კორპუსის მიერ, რომელმაც უნდა იმუშაოს იმ სასამართლოს თავმჯდომარის უფლებამოსილების ქვეშ გარკვეული წლების განმავლობაში. კიდევ ერთი ცვლილება, რომელსაც განხილვებზე დამსწრე მოსამართლეების სრული უმრავლესობა ეწინააღმდეგება, ინსპექტორის ინსტიტუტის შემოღება, რაც უზენაესი სასამართლოს ინიციატივაა. ინიციატივის მიხედვით დამოუკიდებელი ინსპექტორი მოსამართლის საქმიანობას დააკვირდება და მოსამართლისათვის ახსნა განმარტების ჩამორთმების უფლება ექნება. მოპოვებულ ინფორმაციას კი ინსპექტორი იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წარუდგენს. აღსანიშნავია, რომ დაგეგმილ ცვლილებებს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანიც ეწინააღმდეგება. ფიქრობენ ერთადერთი ორგანო, რომელიც შეიძლება იყოს დენის ორგანო, ეს უნდა იყოს იუსტიციის უმაღლესი საბჭო. ანუ მაქსიმუმ თუ საუბარი იქნება ინსპექტორის ინსტიტუტის შემოტანაზე, ეს უნდა იყოს მოსამართლე, რომელიც სხვა არჩეული იქნება კონფერენციის მხრიდან, რომ არ გამოიწოს ეჭვები და ის განცდები არ შენარჩუნდეს, რაც არის მიღებული თქვა ამ კანონპროექტის წინაპირობებიდან გამომდინარე. იმედი მაქვს, რომ კანონპროექტი მიღებული იქნება ისეთი სახით, რომელიც საფრთხეს არ შეუქმნის მოსამართლის დამოუკიდებლობას. თუ ინსპექტორის უფლება იქნება დაიბაროს მოსამართლე, ჩამოართვის ახსნა განმარტება და თქვა დარღვევის აღმოჩენის შემთხვევაში იმის უფლება იქნება, რომ შეწყვიტოს მოსამართლის მიმართ დევნა, ეს იქნება თეორიული ბერკეტი იმისა, რომ მოსამართლეს უთხრას, რომ თუ არ იქნება მიღებული სასურველი გადაწყვეტილება, შესაბამისად ამას მიეცემა მსვლელობა. ჩვენ როდესაც გამოცხადებული გვაქვს დღეს ფრთობა კონკრეტულად ჩვენი კოლეგა მოსამართლეების მიმართ, რომლებიც ისინი არ გაცდებიან იმ საჩივრის ფარგლებს, რომლებიც ისინი ობიექტურად სრულად შეაფასებენ და დაინახავენ იმ პრობლემას, რაც არის კონკრეტული საჩივრის ირგვლივ, და ამ დროს შემოდის ინსპექტორი, რომელიც იქნება მოქალაქე. ან თუნდაც ყოფილი მოსამართლე, რომელსაც აქვს თავისი ხედვები კონკრეტული მოსამართლეების მიმართ, კონკრეტული სასამართლეების მიმართ, ის დანამდვილებით ვიცი, რომ ვერ იქნება ობიექტი. სადისციპლინო კოლეგია, რომელიც არსებობს, წარმოდგენილია, შექმნილია, არის ფუნქციის გარეშე. გარეშეპირია გეთანხმებით, რომელიც შეიძლება ასევე იყოს ყოფილი მოსამართლეც, გარეშეპირია მიუკერძოებლობის და მოუკიდებლობის მაღალი სტანდარტით. მართლმსაჯულების რეფორმების მესამე ეტაპის ფარგლებში უკვე მსგავსი რამდენიმე შეხვედრა გაიმართა. ყველა შეხვედრაზე დამსწრე მოსამართლეების სრული უმრავლესობა კანონში შესატან ორივე ცვლილებას, სასამართლოს თავმჯდომარეობისათვის უფლებამოსილების ვადამდე ადრესეწყვეტას და ინსპექტორის ინსტიტუტის შემოღებას ეწინააღმდეგებიან. საქართველოს მთავრობა, ისევე როგორც პარლამენტის დეპუტატები, კმაყოფილები არიან დევნილების შესახებ გაეროს რეზოლუციით და მისი მხარდამჭერთა რაოდენობის ზრდით. რეზოლუციაში, რომელსაც მხარი 75-მა ქვეყანამ დაუჭირა, კვლავ საუბარია აფხაზეთიდან და ცხინვალის რეგიონიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა უფლებაზე დაუბრუნდნენ საკუთარ საცხოვრებელს. საქართველოს პრემიერმინისტრი და მინისტრთა კაბინეტის სხვა წევრები დევნილების შესახებ გაეროს რეზოლუციას ქართული დიპლომატიის გამარჯვებად აფასებენ. უპრეცედენტო რაოდენობა დაფიქსირდა მხარდამჭერების. 75 სახელმწიფომ მხარი დაუჭირა იძულებით გადაადგილებულ პირთა დაბრუნების საკითხს. ეს არის უმნიშვნელოვანესი და უპრეცედენტო დახმარება და მხარდაჭერის გამოვლინება, გამოხატულება ჩვენი სახელმწიფოსათვის. ეს არის ქართული დიპლომატიის გამარჯვებაც, იმიტომ რომ ძალიან კარგად იმუშავა საგარეო უწყებამ, რომ დაგვერწმუნებინა ის სკეპტიკური სახელმწიფოები, რომლებიც დღემდე მანამდე არ უჭერდნენ მხარს ამ რეზოლუციას. რეზოლუცია ავალებს გაეროს გენერალურ მდივანს ყოველწლიურად გააკეთოთ მოხსენება მდგომარეობის შესახებ ოკუპირებულ ტერიტორიებზე და დევნილთან მდგომარეობის შესახებ. ეს არის ინსტრუმენტი იმისთვის, რომ საერთაშორისო ორგანიზაცია მუდმივად იყოს საქმის კურსში, რა ხდება ამ მიმართულებით, და ეს არ მოიხსნა წლის წესრიგიდან. და მესამე რეზოლუცია ჟენევის ფორმატით
დიალოგში მონაწილე ქვეყნებს და მონაწილე სუბიექტებს, რომ მათაც განსაკუთრებული ყურადღება გააკეთონ სწორედ დევნილთა საკითხებზე და დევნილთა მდგომარეობაზე და მათ უსაფრთხო დაბრუნებაზე თავიანთ საკუთარ ადგილებზე. საქართველოს პარლამენტის წევრები განსაკუთრებით მიესალმებიან რეზოლუციის მხარდაჭერას თურქეთის მხრიდან. უმრავლესობის წევრი ზვიად კვაჭანტირაძე რეზოლუციის მოწინააღმდეგეების პოზიციას რუსეთის მხრიდან ზეწოლას უკავშირებს. ნებისმიერი არითმეტიკის შემთხვევაში ჩვენ გვყავს 75 მომხრე ქვეყანა, რომელმაც ერთპიროვნულად დაუჭირა მხარი რეზოლუციას და ჩვენ ძალიან მადლიერები ვართ ამ ქვეყნების. თუმცა არიან ისეთი ქვეყნებიც, რომლებიც პირდებოდნენ მხარდაჭერას და ალბათ გარკვეული ზეწოლის და გამომდინარე ასეთი მხარდაჭერის დახორციელება ვერ შეძლეს. გულისხმობ უპირველესად, რა თქმა უნდა, ბელარუსს. იზრდება წლიდან წლამდე ჩვენი მხარდამჭერი ქვეყნების რაოდენობა გაეროში. მე მგონი ნელ-ნელა ცივილიზებული სამყარო ძალიან კარგად ხდება, რომ სეპარატიზმის წახალისება ერთ ქვეყანაში იწვევს შემდეგ იგივე სახის პრობლემებს სხვადასხვა ქვეყნებში. ამგვარი პრობლემები შეიძლება ძალიან ბევრ ევროპულ და არაევროპულ ქვეყანას დაუდგეს დღის წესრიგში. კონსოლიდირება სოფლიო თანამეგობრობის აზრისა ამ საკითხის ირგვლივ არის ძალიან მნიშვნელოვანი. გაეროს გენერალურმა ასამბლეამ საქართველოს, აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა და ლტოლვილთა სტატუსის შესახებ რეზოლუცია გუშინ მიიღო, რომელშიც კვლავ საუბარია მათი უფლების შესახებ დაუბრუნდნენ საკუთარ საცხოვრებლებს. საქართველოს პრემიერმინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი კვლავ მარიხუანას დეკრიმინალიზაციის წინააღმდეგ გამოდის. ამის შესახებ მან დღევანდელ მთავრობის ხდომაზე ისაუბრა. მისი თქმით, გუნდში ამ საკითხთან დაკავშირებით საერთო პოზიცია არაა. დეკრიმინალიზაცია კი ნარკოპოლიტიკის აბსოლუტური გადახედვა იქნება, რასაც ლეგალიზაციის მოთხოვნა შეიძლება მოჰყვეს. ღარიბაშვილმა ხაზი გაუსვა იმასაც, რომ მარიხუანას პირველ მოხმარებაზე სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა არ არის გათვალისწინებული და ამ შემთხვევაში კანონმდებლობა პირისთვის ჯარიმის დაკისრებას ითვალისწინებს. 2 ივნისს მარიხუანას დეკრიმინალიზაციის მოთხოვნით კანცელარიასთან აქციაც გაიმართა პარლამენტში. ამ მიზნით ასევე დარეგისტრირებულია კანონპროექტიც. გარდა მართულ კოალიციაში არსებული აზრთა სხვადასხვაობისა, დეკრიმინალიზაციის მხარდაჭერის საკითხზე ჩამოყალიბებული არც საპარლამენტო ოპოზიცია. მე პირადად ვარ აბსოლუტურად წინააღმდეგი. კატეგორიულად წინააღმდეგი ვარ ამ საკითხის ამაჩნდება უფრო კარგი აზრება. ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ იმას, თუ როგორ შევიქმნათ ჩვენ სახალხო, ჩვენს მომავალთაობას უფრო ბედნიერი და უფრო ძლიერი მომავალი. ვიფიქროთ მათი ჯანსაღცხურების წესებზე და ასე შემდეგ. და არა მარიხუანის დეკრიმინალიზაცია, შემდეგ მოითხოვენ ლეგალიზაციას. და მივიღებთ საავადმყოფო შედეგებს აბსოლუტურად მომავალთაობისთვის. სამწუხაროა, რომ საზოგადოება არ არის კონსოლიდირებული, არ საუბრობს თის განვითარებაზე, არ საუბრობს დემოგრაფიის საკითხებზე. და ჩვენთვის უნდა იყოს ყველაზე მტკივნეული საკითხი. და საუბრობენ იმაზე, რომ მარიხუანა თავისუფლად მოწიონ ქუჩებში. საქართველოს პრემიერმინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ინიციატივად გამოდის, რომ თბილისის საერთაშორისო აეროპორტი რუსთაველის სახელობის გახდეს. ღარიბაშვილის თქმით, ამ საკითხზე თბილისის მერს უკვე ესაუბრა, მან იმედი გამოთქვა, რომ ამ საკითხზე იმსჯელებენ და მოსახლეობის აზრის მნიშვნელობასაც გაუსვა ხაზი. სამწუხაროდ, წლების განმავლობაში ვერ მოხდა თბილისის აეროპორტის სახელის შერჩევა და გადარქმევა. ეს ალექსეევკა, რაც იყო ბოლო წლების განმავლობაში დამკვიდრებული, დღემდე სამწუხაროდ ასე არის. გაჩნდა იდეა, რომ და მე მინდა ეს შევთავაზო უბრალოდ თბილისის საკრებულოს და მერიას, რომ იმსჯელონ ამ საკითხზე. იდეა არის შემდეგი, რომ თბილისის აეროპორტს დაერქვას რუსთაველის სახელობის აეროპორტი. მოგეხსენებათ, რომ მომავალ წელს არის რუსთაველის 850 წლის იუბილე, ამაზე ჩვენ ვაპირებთ, რომ შევქმნათ სპეციალური სახელმწიფო კომისია, რომელიც ამ იუბილეს აღნიშნავს განსაკუთრებულად და მიმაჩნია, რომ ძალიან კარგი იქნებოდა, თუ ამას გადაწყვიტავდა თბილისის საკრებულო. იმედი მაქვს, რომ იმშელებენ ამ საკითხზე. და რა თქმა უნდა, მოსახლეობის აზრიც მნიშვნელოვანი არის. ახლა კი საერთაშორისო ამბები. უკრაინის პრეზიდენტმა პედრო პოროშენკომ რადას წინაშე ყოველწლიური მოხსენებით გამოსვლისას განაცხადა, რომ უკრაინის შეერაღებული ძალები რუსეთის სრულმასშტაბიანი შეტევის მოსაგერიებლად უნდა იყონ მზად. გუშინ საღამოს ქალაქ მარიინსკთან ბრძოლების შეწყდა. კიევის ინფორმაციით დაიღუპა 5 უკრაინელი სამხედრო, 40-მდე კი დაშავდა. სეპარატისტებმა 50-მდე მებრძოლი დაკარგეს.
Украинის შეიარაღებული ძალები მზად უნდა იყონ რუსეთის სრულმასშტაბიანი შეტევის მოსაგერიებლად. ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა რადას წინაშე ყოველწლიური მოხსენებით გამოსვლისას განაცხადა. პეტრო პოროშენკოს თქმით, უკრაინელმა სამხედროებმა დონეცკთან რუსეთის რეგულარული სამხედრო ნაწილების შეტევა შეაჩერეს. პრეზიდენტის განცხადებით, ქვეყნის ტერიტორიაზე 9000-ზე მეტი რუსი სამხედრო იმყოფება. На наших східних рубежах ми зупинили. ჩვენს აღმოსავლეთ საზღვრებზე ჩვენ შევაჩერეთ კონტინენტის ყველაზე ძლიერი არმია. ჩვენს წინააღმდეგ იბრძვიან არა მაღაროელები და ტრაქტორისტები, არამედ როგორც ჩვენ ამაში მთელი მსოფლიო დავარწმუნეთ, კბილებამდე შეიარაღებული რუსეთის სამხედრო ძალების ქვედანაყოფები. უკრაინელი სამხედროების ცნობით ბრძოლები ქალაქ მარიინკასთან გუშინ საღამოს შეწყდა. პრორუსმა სეპარატისტებმა, რომლებმაც ქალაქს შეუტიეს, უკან დაიხიეს. ეუთოს დამკვირვებლების მისია თავის ანგარიშში ადასტურებს, რომ მარიინკას ამ დრომდე უკრაინელი სამხედროები აკონტროლებენ. გუშინდელი ბრძოლების შედეგად კიევის ინფორმაციით 5 უკრაინელი სამხედრო დაიღუპა და 40-მდე დაშავდა. სეპარატისტებმა კი 50-მდე მებრძოლი დაკარგეს. ეგრეთ წოდებულ დონეცკის რესპუბლიკაში კი ამბობენ, რომ მათმა დანაკარგმა 14 ადამიანი შეადგინა, 86 კი დაშავდა. Распочинаючи с 18 години вчерашнего вечера и до Кушиндали сагамос 6 საათიდან დილის 4 საათამდე დამნაშავეებს აღარ გაუხსნიათ ცეცხლი ანტიტერორისტული ოპერაციის ძალების პოზიციებისთვის. მათ კბილები მარიინკაზე მოიმტრიეს და მას შემდეგ მხოლოდ ღამით მუხანათურთავდა სხმებს ბედავენ. ეუთოს დამკვირვებელთა მისიამ კი დაადასტურა, რომ ბრძოლის დაწყებამდე მარიინკის მიმართულებით პრორუსი სეპარატისტების მძიმე ტექნიკის და артиლერიის მოძრაობა ასევე მათ მიერ ცესხლის გახსნა დააფიქსირა. დამკვირვებლების თქმით, ეგრეთ წოდებული დონეცკის რესპუბლიკის ხელმძღვანელებთან დაკავშირება ვერ მოხერხდა. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების დარღვევაში კიევი დაადანაშაულა. ვლადიმირ პუტინის პრესმდივანმა კი აღნიშნა, რომ პროვოკაცია უკრაინამ ევროკავშირის სამიტის წინ მოაწყო. შეშფოთება მინსკის შეთანხმების დარღვევის გამო ევროკავშირმა გამოთქვა. Le violent combat autour de Marinka. გააფთრებული ბრძოლები მარიინკის მიდამოებში თებერვალში მინსკში ხელმოწერილი ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების ყველაზე სერიოზულ დარღვევას წარმოადგენს. გუშინდელ ესკალაციას მოჰყვა დიდი რაოდენობით შეიარაღების გადაადგილება გამყოფი ხაზისკენ, რაც ეუთოს მისიამაც დააფიქსირა. შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა კი პასუხისგებლობა სიტუაციის განწყობაზე მოსკოვს დააკისრა. ოფიციალური ვაშინგტონის განცხადებით, რაიმე დამატებითი ტერიტორიების დაკავების მცდელობები რუსეთს ძვირად დაუჯდება. უკრაინის პრეზიდენტმა რადას წინაშე წლიური ანგარიშით გამოსვლისას განაცხადა, რომ უკრაინის პოლიციის ხელმძღვანელად შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის ეკას ღულაძის ხილვასურს. პეტრო პოროშენკოს თქმით, უცხოელი სპეციალისტების დანიშნულ მთავრობაში მისი სტრატეგიის ნაწილია, რაც კორუფციასთან ბრძოლის გამოცდილების მქონე კადრების მოზიდვას ითვალისწინებს, რომლებსაც წარსულში უკრაინის პოლიტიკურ და ეკონომიკურ ელიტასთან კავშირები არ ჰქონდათ. В Киеве новая патрульная служба. კიევში ახალი საპატრულო სამსახური იქმნება, რომელსაც ეკას ღულაძე ხელმძღვანელობს და რომელმაც რამდენიმე კვირაში გზებზე მექთამეობას ბოლოუნდა მოუღოს. დაწყებულია კანონების მიღება, რომლებიც შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმას მოაწესრიგებს. ისინი ძალოვანი სტრუქტურების პოლიტიკურისგან განცალკევებას ითვალისწინებს. იქმნება მუნიციპალური დაცვა და ახალი პოლიცია. მომავალ ხელმძღვანელად ვხედავ ისეთ ადამიანს, როგორიცაა ეკას ღულაძე, სუფთას, რომელსაც არ გააჩნია კორუფციული კავშირები და განწყობილია რეფორმები ისთვის, მაგრამ ეს პარლამენტისა და მთავრობის გადასაწყვეტია. პუტინის აგრესიული ამბიციების ზრდის ერთ-ერთი მიზეზი რუსეთის მიერ აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის დაკავებაზე დასავლეთის სუსტი და არადამაჯერებელი რეაქცია გახდა. ამის შესახებ ნათქვამები მოხსენებაში, რომელიც ბრიტანეთის საერთაშორისო ურთიერთობათა სამეფო ინსტიტუტის ექსპერტებმა გამოაქვეყნეს. ავტორთა შორის რუსეთში ბრიტანეთის ორი ყოფილი ელჩის როდერიკ ლაინი და ენდრიუ ვუდი არიან. ექსპერტების აზრით რუსეთი თავის ამბიციებს ბოლო 10 წლის განმავლობაში გამოხატავდა, თუმცა დასავლეთ ამის იგნორირება და საკუთარი ფანტაზიების იმედად ყოფნა ერჩია. კრემლი კი მიიჩნევს, რომ დასავლეთ საკუთარი პრინციპების დასაცავად ნებისყოფა არ გააჩნია. ექსპერტები თვლიან, რომ დასავლეთმა ვერც უკრაინაში რუსულ აგრესიას გასცა სათანადო პასუხი და ევროპის ქვეყნებს ურჩევენ გააძლიერონ შეერაღებული ძალები, რათა აჩვენონ პუტინს, რომ მისი შესაძლო აგრესიის მოსაგერიებლად მზად არიან.
ფიფას ყოფილმა ვიცე-პრეზიდენტმა კორუფციის საქმეზე ბრალდებულმა ჯეკ უორნერმა განაცხადა, რომ ორგანიზაციაში არსებული კორუფციის შესახებ ყველაფერს მოყვება. მან ასევე აღნიშნა, რომ შესაძლო თავდასხმის ეშინია იგი ტრინიდადისა და ტობაგოს სასამართლომ გირაოთი გაათავისუფლა. მანამდე ფიფას კიდევ ერთმა მაღალჩინოსანმა ჩაკ ბლეიზერმა გამოძიებას აღიარებითი ჩვენება მისცა. მისი თქმით, 1998 და 2010 წელს მსოფლიო ჩემპიონატების მასმიძელი ქვეყნების შერჩევისას მან და ორგანიზაციის სხვა წარმომადგენლებმა ქრთამები აიღეს. ამერიკული მედიის ცნობით, შეერთებულ შტატებში საგამოძიებო ორგანოები ფიფას ყოფილი პრეზიდენტის ზეპ ბლატერის საქმიანობას სწავლობენ. სხვა ფაქტებთან ერთად, FBI 2018 და 2022 წლებში ჩემპიონატების ჩატარების უფლების რუსეთისთვისა და ყატარისთვის მინიჭებითაც დაინტერესდა. სულ ფიფას საქმეზე ამ დროისთვის 14 ადამიანია ბრალდებული. ფიფას პრეზიდენტი ბლატერი კორუფციული სკანდალის გამო ხელახალი არჩევიდან ორ დღეში გადადგა. ქართული ალტერნატიული ჯგუფის გამოვალი მდგომარეობის ალბომის პრეზენტაცია გამართა გამოსავალი, ასე ქვია, ბენდის სადებიუტო ალბომ, სადაც შესულია 6 ქართული პოპულარული სიმღერის ახალი cover ვერსია. სერიალ ჩემი ცოლის დაკალებში გამოყენებული 3 ჰიტის თანამედროვე ინტერპრეტაცია და გამოვალი მდგომარეობისა და კომპანია Coca-Cola-ს თანამშრომლობის შედეგად შექმნილი სიმღერა სახელწოდებით შენს ტუჩებზე. გამოვალი მდგომარეობის ალბომის საპრეზენტაციო კონცერტი ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში 7 ივნისს 19 საათზე გამართება. შეესდგა პროექტი, ამას ადასტურებს მილიონობით ვიუ, რომელიც ჯგუფს აქვს YouTube-ში და ვფიქრობ, რომ ეს ახალი ალბომი, ალბომის სახით პრინციპში ეს პირველია და ეხა გამოიცა, თუმცა მანამდე რაღაც სინგლები პოპულარული არსებობდა. მე ვფიქრობ, რომ ეს თავის მხრივ კიდე მოუმატებს ჯგუფს პოპულარობას და ძალიან ბევრ სიამოვნებას მიანიჭებს მსმენელს, იმიტომ რომ ობიექტურად ძალიან ხარისხიანი პროდუქტია, როგორც კონცეპტუალურად და მარკეტინგულად, ისე შემოქმედებით. წინათაობის ადამიანებს თავისი ძველი სიმღერები ახსენდებათ და ახალი თაობა უსმენს ახალი ჟღერადობით ძველ სიმღერებს. ამიტომ ყველანი ვერთიანდებით ამში, რაღაცნაირი გაერთიანება. ამით დღევანდელი ფოკუსი დასრულებულია. ჩვენ უკვე თეორემაში შევხვდებით. დარჩით ჩვენთან.